მე ჩამოვიყვანე იცი როგორ? სახელმწიფო პროგრამით რა. წინამთავრობა ხო? რა ვიცი, ამადგონიათ რომ მე ნაციონალი ვარ. არავით არ ეკარში არა მაგარს ნაციონალებთან, არა ოცნებასთან, არა ლებორისტებთან და ვაფშე თუ ფეხებზე მკიდია. რომ დომებოდა, რა ქვია იმას, თქვენ кай ხალხო, პოლიტიკა ხო? ეხლა ვიქნებოდი ევროპარლამენტზე. ევროპარლამენტში ვიზდებოდი რომლისთვისაც ხო? აქ დღეს ჩვენი პარლამენტარები კი არა, მთელი საქართველო ალბათ ხელებსა და ფეხებს დადებდა, რომ იქ როგორ შეგონოდა ის შანსი, გაიგე?